წარმოგიდგენთ პირველ სტუმარს ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე, მამასაბა ტელეშუდობისა დაგულოცეთ. მადლობა სტუმრობისათვის. სხვა წმინდანებთან ერთად, რომლებიც დღეს იხსენიება და კალენდარის საშუალებით მოისმენეს საზოგადოებამ, ასევე იხსენიება გამორჩეული წმინდანი წმინდა ეფრემ ასური. რომელსაც კარგად იცნობს მორწმუნებრეული განსაკუთრებით დიდმარხვის პერიოდში, რომლის სამზადისშიც ახლა იმყოფებით და ფაქტობრივად მომდევნო კვირიდან უკვე დაიწყება ეფრემ ასურის ლოცვა. ეს არის ერთ-ერთი მისი მნიშვნელოვანი ლოცვა, ერთით ვიცნობ, თუმცა მისი მოღვაწეობა, მისი ცხოვრება ეს არის საერთოდ საკვირველი და მნიშვნელოვანი, რის გამოც წმინდა ეკლესიამ წმინდანთა დასში აიყვანა. ჩვენ დღეს გვინდა რომ სწორედ ეფრემ ასურზე ვისაუბროთ. ეფრემ ასური მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული წმინდანია. სოფლიო წმინდანების თანავარსკვლავედში და მინდა რომ მისი ხსენების დღე მიულოცოს სრულიად საქრისტიანოს, ამართლმადიდებლოს და კონკრეტულად საქართველოს საქრისტიანოს. განსაკუთრებით მინდა მიულოცო ყველა ეფრემს და კიდევ უფრო განსაკუთრებით მინდა მიულოცო ჩვენს ერთ-ერთ გამორჩეულ მღვდელმთავარს, ბოლნელ მთავარეპისკოპოსს ეფრემს მეუღლეს ჩვენ ტელევიზიის სახელით ამილოცოს. ჩემთვის პირადად და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ქართველისთვის ის განსაკუთრებულად ძვირფასი და საყვარელი ადამიანია, გამორჩეული მოღვაწეა, თავისი უბრალოებით, თავისი თამდაბლობით, თავისი სიბრძნით, ძალიან ბევრი ადამიანისთვის მაგალითის მიცემია, ჩემთვის პირადად და მინდა რომ მას კიდევ ერთხელ მიულოცო ეს დღევანდელი საოცარი დღე და შეეწიოს უფალიმის სავდელთავროს სახურებას, გააძლიეროს და წყალობა არ მოაკლოს. რაც შეეხება ეფრემ ასურს, ეფრემ ასური მართლაც უდიდესი მამა გახლავთ. გამორჩეული უპირველეს ყოვლისა თავისი თამდაბლობით და უბრალოებით. ეფრემ ასურის ცხოვრებიდან ალბათ იცით თუ არა და შეგახსენებთ, რომ მისი სურვილი იყო, რომ ჩვეულებრივ უბრალოდ ბერად დარჩენილიყო ბოლომდე. და რაც შეეხება მის დიაკვნად კურთხევას, ეს ბასილი დიდმა თავის თავზე აიღო, ასე ვთქვათ რა და წმინდა ბასილი დიდს უნდოდა რომ უფრო მეტიც მომხდარიყო მის ცხოვრებაში და მღვდლადაც იკურთხებინა და მღვდელმთავრადაც მერე, მაგრამ ეფრემ ასურმა ამაზე უარი თქვა. ბასილი დიდის ნახვა უნდოდა ძალიან ეფრემ ასურს, ხილვაში იხილა ბასილი დიდი როგორც ცეცხლში რაღაც ესეთი მანათობელი გავწყინებული და უნდოდა მისი ნახვა იხილა სასწაულებრივად მოხდა სხვათა შორის მისი რომ დააჩუქა და მოდი ერთად ვილოცოთ ბასილი მოთხრა და რომ ილოცეს აკურთხა ამ დროს დიაკვნად კურთხევის ლოცვა წაუკითხა და წამოაყენა როგორც დიაკვანი და მოდი ახლა უკვე ერექსი თქვიო და თქვა ბერძნულად პირდაპირ ბერძნული არ იცოდა ეფრემ ასური. და იქიდან ესე სასწაულებრივად აი როგორც მოციქულებზე გადავიდა მადლი ენათმეტყველებისა, მათაც გადავიდა ეს მადლი და დაიწყო ბერძნულად საუბარი და მაგრამ ეს იყო და ეს და იმის შემდეგ უკვე გაურბოდა ეს ყველანაირი სამღვდელო ხარისხს და მოგვიანებით როდესაც თუ სწორად მახსოვს ედესის მღვდელმთავარი აღესრულა და კათედრა დაცარიელდა ბასილი დიდის ინიციატივა იყო მაშინაც რომ ეკურთხებინათ ედესის მღვდელმთავრად. და თავი მოიგიჟიანა. სალოსობა დაიწყო და რომ გააგზავნა ადამიანები ბასილიმ, რომ ჩამოიყვანეთო რა. ხო და იმათმა იპოვეს აღმოაჩინეს ბაზარში რა და ბაზარში გიჟობდა რაღაცეებს რა. თავს იგიჟიანებდა რაღაცა დახეული დავხრეწილი დასაცმელი ეცვა, გიჟივით იცინოდა რაღაცეებს ამბობდა და ვერც კი მივიდნენ, ვერც კი მიეახლნენ, იმიტომ რომ აი ვერ გაბედეს რა. დაბრუნდნენ და უთხრეს ბასილიდიც რომ ესეთი ამბავი შეგვენთხვა რა ჩავედით თუ ნახეთო და არა ნუ შეურაცხადი ადამიანი იყო ეხლა იმას თქვენ ვერ გაკადრებდით და ვერ წამოვიყვანდით თქვა ბასილიდმა უთხრა შეურაცხადის კი რა თქვენ ნახეთ ვერ მიხვდითო ვინ იყო თავი მოიგიჟიანა და სპეციალურად გააკეთა ეს რომ ყველაფერს გაქცეოდა მაგრამ ნუ ბასილიც მიხვდა რა თქმა უნდა ის განგება იყო და მე შეეშვა და ანება თავი ეფრემ ასურს მიეცა საოცარი უნარი განმარტებების. ეფრემ ასურს მინდა წერილის განმარტებები აქვს დაწერილი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მისი ძველი ათქმისეული განმარტებები და აი მართლაც საოცარი სიღრმე აქვს და საოცარი აი ერთ-ერთი საუკეთესო ეგზეგეტი ვინც კი არსებობს და განმარტებელი ამ
წინა წერილის ალბათ ერთ-ერთი სწორედ ეფრემასურიც გახლავთ. ძალიან დიდი სიღრმე აქვს მას, გამორჩეული იყო თავისი პირადი სულიერი ღვაწლით უფლის წინაშე და მოკლედ ერთ-ერთი უდიდესი მამა არის. სინანულის მოძღვარს უწოდებთ. სინანულის მოძღვარს უწოდებთ, კი და რატომ? იმიტომ რომ მას სხვა შორის აი ფსალმუნები ვითაც აქვს დაწერილი თავისი სინანულის საგალობლები როგორც დავით იმეფსალმუნეს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა სწორედ ის ლოცვა რომელიც გახამახსენა რომელიც აგერ ყველიერის კვირიდან უკვე დავიწყებთ ჩვენ ამ ლოცვის საკითხვას და მთელი დიდი მარხვის განმავლობაში როგორც აი დიდი მარხვის სული ისე გაზდევს თელ მარხვას ეს ლოცვა. არა და ძალიან პატარა ლოცვაა თითქოს ტექსტი. თუმცა ჩატეულია ალბათ ყველაფერი და არ შეიძლება ამასაც არ შევეხოთ. აი თან უნდა დავიწყოთ კიდევ თქვენ ბრძანეთ და როგორც ბრძანეთ სადღაც ერთ კვირაში დაიწყება გამლოცვა საკითხვა და თან სწორედ ამ წმინდანის ენება ვისი ავტორობითაც ეს ლოცვა გვაქვს და ამ ლოცვაზეც ვისაუბროთ აუცილებლად. მის შინაარსზე და მის საოცარ ძალაზე. კი ბატონო. და რატომ დაადგინა წმინდა ეკლესიამ სწორედ ეს ლოცვა უნდა იყოს დიდმარხვაში? აი სწორედ იმიტომ კახა რომ აი ამ ლოცვაში არის ჩატეული აი როგორ გითხრათ რა ყველაფერი ის რაც ადამიანის გადარჩენისთვის აუცილებელი შეიძლება ესე თამამად ითქვას ყველაფერი არის მოთავსებული და კონცენტრირებული აი მე პატარა ლოცვაში ჯერ დიდი მარხვა რა პერიოდია დიდი მარხვა არის პერიოდი რომელსაც ყოველი მორწმუნე ქრისტიანი გულის ფანცქალით ელოდება მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ყველამ ვიცით რომ დიდ მარხვაში ბრძოლა ძლიერდება ბოროტისა და რაღაცა განსაკუთრებული შემოტევებია ხოლმე და თუ კი რამე ექსცესები ხდება თუნდაც პოლიტიკურ დონეზე ხო თქვა ქვეყანაში მე დაგვირებული ვარ ამას არ შეიძლება ეს ხოლმე ჩემი დაგვირებაა მაგრამ არ ამგონია იმიტომ რომ ისაუბრია სხვეთანაც ემთხვევა ხოლმე ამ დიდ მარხვას ან შობის მარხვას აი სადღაცა ეს სულ მარხვებში ხდება რაღაცა სერიოზული კატაკლიზმები რა მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც სიხარული და გულის ფანცქალით ველოდებით მორწმუნეები ამ მარხვას იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ნაყოფიერი პერიოდი ქრისტიანისათვის. სულიერი. შეიძლება ესეც ითქვას, რომ დიდი მარხვიდან დიდ მარხვამდე ცხოვრობს ქრისტიანი. და ცხოვრობს ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში უნდა ცხოვრობდეს და მე რა თქმა უნდა ამ დიდი მარხვის კულმინაცია უკვე არის უდიდესი დღესასწაული ქრისტიანობისა ტრიუმფი, სიკვდილზე სიცოცხლით გამარჯვება, აღდგომა და აი იმისთვის რომ სწორედ იმისთვის რომ იმ აღდგომის დღესასწაულს შევხვდეთ ისეთი შინაგანი ჯეროვანი სულიერი განწყობით როგორიც ეკადრება მას ამისთვის არის დადგენილი მთელი დიდი მარხვა თავისი მოსამზადებელი პერიოდიდან დაწყებული შემდგომ უკვე თავისი განვითარებით და განსაკუთრებულად კიდევ აი სწორედ ეს ლოცვა რომელზეც დღეს ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ ეფრემასურის სინანულის ლოცვა რატომ ეს ლოცვა აი კახა დასო შეკითხვა ხო იმიტომ რომ სინანული არის გადამრჩენელი ადამიანისა და ეს ლოცვა სწორედაც რომ აი ბევრს უკითხავს ხოლმე სხვა ჩვენს მორწმუნეებს რა ჩემთვის მაგალითად როგორც სულიერ მოძღვარისთვის რომ აი მამო არ შეიძლება რომ თქვა დიდი მარხვის გარდაც რომ თქვა ეს ლოცვა და როგორ შეიძლება თუ გინდა ყოველდღე თქვი იმიტომ რომ ეს მართლა ისეთი ლოცვაა რომელიც აი რა ვიცი უაღრესად მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ ცოდვაზე მახვილდება, ხო? ყურადღება ამ ლოცვაში. ძირითად მნიშვნელოვან ცოდვებზე, აი ფუნდამენტურ ცოდვებზე მახვილდება, რაც არის ადამიანისთვის აი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. და როგორ არის ხე ეს ლოცვა, როგორ იწყება, ხო? საუბარი არის რაღაცა 4 ცოდვაზე, რომელსაც მე ამისი საპირისპირო 4 სათნოება მოყვება, ხო? ანუ ევედრება ეფრემასური ჯერი მათგან განთავისუფლებას და შემდეგ ეუბნება, ხოლო აი ეს სათნოებები მომეც შემეწიო უფალო რომ აი მისგან განთავისუფლდება ამები ჩავანაცვლო რა და ეს 4 სათნოება ფაქტიურად ზუსტად ის იარაღებია რომელიც იმ ცოდვებს ებრძვის ფაქტიურად რომ დავაკვირდეთ კარგად რომელიც არის ითი შეიძლება დავაკვირდეთ რომელიც აქვს მე შემდეგ ეფრემასუს თავიდან მოცემული და ფავორი ალბათ ერთადერთთან დიახ არა ბრძანეთ და მივალთ იმ უხლამდე ხო აი უფალო და მეუფეო ცხოვრებისა ჩემ ჯერ თვითონ დასაწყისია საოცარი ხო აი თვითონ პირველივე სიტყვებში რამხელა სიყვარულს რამხელა მოწიწებას რამხელა მოკრძალებას და მორჩილებას გამოხატავს ღვთისადმი ეფრემასური რომ ყოვლადწმინდა სამებას განკაცებული იესო ქრისტეს აღიარებს როგორც მის ცხოვრების მეუფეს ცხოვრებისა ჩემისა უფალო ანუ ეს არის პირველი მცნება მე მის შეხსენება ყოველთვის მიყვარს ხოლმე საკუთარი თავისთვის და სხვისთვისაც
უფალი გეუბნება, მე ვარ უფალი ღმერთი შენი. არა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემს ეგარეში. ადამიანების უდიდესი უმრავლესობის დიდი პრობლემა სწორედ ის არის, რომ აი ეს იერარქია გვერევა ჩვენ ღირებულებების რა და ის რაც ყველაზე მაღლა უნდა იყოს ჩვენ ცხოვრებაში, ღმერთი ის ხშირად არ არის და რაღაცა ჩანაცვლებულია სხვადასხვა რაღაცეებით ან ვიღაცეებით, ხო? და არადა ადამიანის ცხოვრება მაშინ მიედინება მშვიდად და ჰარმონიულად, როდესაც მის ცხოვრებაში ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ღმერთს უჭირავს. და იმ პიროვნულ ცნებას ყოველთვის აღასრულებს. აი აქაც აი ამით იწყებს. უფალო და მეუფეო ცხოვრებისა ჩემისა, უფალო მიმართავს. მე ვიცი რომ შენ ხარ ყველაზე არსებითი, ყველაზე მნიშვნელოვანი არსება ჩემ ცხოვრებაში. შენ ხარ ჩემი ცხოვრების მეუფე, ჩემი ცხოვრების გამგებელი. შენ ხარ ის, ვინც უდიდესი სიყვარულით გამაჩინე, შენ ხარ ის, ვინც მე მომეცი საშუალება განღრთობისა, შენ ჩემი გულისათვის უზარმაზარი სიყვარული გამოხატე, ჯვარზე გაეკარე, მოკვდი შენ ჩემს გამო. ამიტომ მე შენ მთელი არსებით მიყვარხარ უფალო, მე შენსკენ, მე შენ გაღიარებ ჩემი ცხოვრების მეუფეს. და შენგან ველი ყოველივე კარგს. ვიცი რომ შენ შეგიძლია ჩემი ცხოვრება ისე წარმართო რომ მოცხოვდე და გადავრჩე და აი მე შენ წინაშე ვაღიარებ ეს აღსარებასავით არის ეფრემასურის რა. სხვა ჩვენს ეფრემასურის აღსარებას ძალიან ცნობილია და ძალიან სახელმძღვანელოა ყოველთვის. და ასე ვედრება. ევედრება ჯერ პირველ რიგში განთავისუფლოს ისეთი ცოდვებისაგან როგორიც არის. სულ საუქმობისას ამბობს პირველს, ხო? მიმომწვდებლობისას. ისიც რომ განმარტოთ რა. თავრობის მოყვარებისას და ცუდად მეტყველებისას. ხო, ანუ აი მოთხ რაღაცას ჩამოთვლის, ხო? ეხლა ვიღაცა შეიძლება იფიქროს, რომ რატო შეიძლება სხვა უფრო მძიმე ცოდვებია, მაგრამ არა, აი ამ მოთხ ცოდვაში რაღაცნაირად მოქცეულია და კონცენტრირებულია დანარჩენი ყველაფერი რა. ეს უქმობაზე რატო ამახვილებს ყურადღებას, იმიტომ რომ აი მე ბევრი მორწმუნესთვის მithქვამს ხოლმე რა, რომ სიზარმაცე რაც არ უნდა უწყინარად ჟღერდეს, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ცოდვა უდებება სიზარმაცე დროის კარგვა, მცონარება, იმიტომ რომ ყველაზე ძვირფასი რაც ჩვენ აქ ქვეყანაზე გაგვაჩნია, ეს არის დრო, რომელიც გამოყოფილი გვაქვს ჩვენ ამ წუთიერი ცხოვრებისთვის, იმისთვის რომ ცხონდეთ და გადავრჩეთ, ხო და მოსასწრებად გვაქვს ჩვენ საქმე სულიერად და ამიტომ არ ბრუნდება ჩვენ დინარეში ცხოვრობ და ის წყალი რომ ჩაიარა უკან აღარ დაგიბრუნდება რა და ყოველი წამის ფასი უნდა ვიცოდეთ რა და ადამიანი რომელიც უქმია უდებია ზარმაცია ის ფლანგავს თავის ცხოვრებას და იმასთან ერთად რომ ფლანგავს მე ის სიცარიელე ივსება უკვე ბოროტებით იმიტომ რომ ბოროტება ყველაფერი ისაც ღმერთს არ ემსახურება და რაც ღვთისთვის არ კეთდება რაც შენი სული საწყობლად არ კეთდება ამიტომ ევედრება ეფრემასური რომ შემეწიე რომ აი ეს უქმი არ ვიყო მე ვიცოდე დროის ფასი მე ვიცოდე როგორ გავანაწილო ეს დრო ჩემი სული საწყობლად და ღმერთის სადიდებლად შემეწიე იმიტომ რომ უქმობას მოაქვს მე ყველანაირი ცოდვა აი ადამიანი რო არის უქმად აი რატომ არის რომ მონასტრებში განსაკუთრებული ყურადღება ენიჭება ორ რამეს ლოცვას და შრომას დიახ ან უნდა ლოცულობდეს მონაზონი ან უნდა შრომობდეს ან უნდა ისვენებდეს აი ეს სამი ვარიანტი ის დასვენება არის რაღაცა დროებით რაღაცა გამოყოფილი გარკვეული დრო ძალების აღსადგენა თქვა ძილისთვის ძირითადი საქმიანობა მონაზონისა ეს არის ლოცვა და შრომა იმიტომ რომ მონაზონი თუ გაჩერდა და ეს ეხება რა თქმა უნდა ყველა ქრისტიანსაც უქმად იმ უქმობის პერიოდში ეშმაკისთვის ყველაზე ხელსაყრელი დრო არის და უბომბავს თავს 1000 მავნე სულისათვის დამაზარალებელი აზრით, რომელსაც მე ადამიანი იწყნარებს, მე მიდრეკილი არის, მოეშვება, მოდუნდება და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი არ იყოს უქმი და იცოდეს დროის ფასი და მუდამ იყოს აი ამ სულიერ ღვაწლში, ღვთის წინაშე. მიმომწვლივლობა, ეხა ეს ის სოდვა, რომელიც ძალიან ბევრჯერ თვითონ სიტყვიერად არ ისმის რას ნიშნავს, რა ზოგი ვერც გამოთქვამს ესეერად ამას და 1000 ვარიანტი არსებობს მოკლედ ამისი და რა არის ეს სხვადასხვანაირად განიმარტება სხვადასხვა მე რამოდენიმე ვერსია მაქვს ამისი მოსმენილი რა მოდი შევაჯეროთ ეს ვერსია დიახ იმიტომ საბოლოო ჯამში შეგენი არც ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება ერთმანეთს ავსებს რა არის ეს მიმომწვლივლობა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რომელიც აი უქმობას უკავშირდება ძალიან რა აი ზუსტად იმ დროს ხდება ადამიანი მიმომწვლილველი როდესაც არის უქმად სონარებაში როცა არის ან რა არის მიმოწვდულობა რომ აი როგორ გითხრათ რა
რომ მოედება ადამიანი რაღაც მიმოხეტიალსაც ნიშნავს, ოღონდ მარტო მიმოხეტიალსაც პირდაპირ გაგებთ კი არა, კეთით რომ დაბუდილობს, არა. თავის გონებაშიც რა, რომ აი 1000 რაღაცას რო ედება ღმერთის გარდა, რომ აი ღმერთს იყოს ჩაჭიდებული და იცოდეს რომ ღმერთთან არის მისი არსებობა და მისი სიცოცხლე და არა აქეთ იქით ედება რა. ეს ერთი, მეორეც მიმოწვეულობა აი ზუსტად არ ვიცი ხა როგორი სიტყვა შეესაბამება აი რუსებს აქვთ ესეთი სიტყვა მაგალითად უნინი რომელიც არ არის მთლად სასოწარკვეთილება მაგრამ აი ამასთან დაახლოებული ეს არის ცოდვა არის რა რომ აი როდესაც ადამიანი არის რაღაცა მოწყინება ესე ითარგმნება ქართულად მაგრამ ხო მაგრამ ეს მოწყინება რაღაც ცოტა მაინც ბოლომდე ვერ გამოხატავს კიდე იმას რაც არის ეს ცოდვა რა აი არც მთლად ნიჰილიზმია, აი რაღაცა ნარევია გესმის აი ამ ყველაფრის რა, რომ აი ადამიანი რო უაზროდ რო ხარ რა. დიახ. რო არიცი რა, რისთვის ხოვრო, მე აი აქედან მოდის მე უკვე მოაქვს ეშმაკსის, რომ აი შენი ეგზისტენციური აზრი გეკარგება ცხოვრებისა რა, რისთვის ხოვრო აღარ იცი რა. რასაკეთე რისთვის ახარ ამ ქვეყანაზე და დეპრესიულობაც კი ბატონო აი ეგეც იგივე ვარიანტია ხო აი ეგეთი რა ხო და აი რაღაცა რაც აუცილებლად მოგწყვიტავს იმ მდგომარეობას რაც ჭირდება ხო და აი ამიტომ აი ეს არის ეს მიმომწვლიულობა რომელიც პირდაპირ კიდევ ერთხელ ვიტყვი გამოწვეული არის უქმობიდან აუცილებლად აი ის უქმობა იწვევს მე აი მიმომწვლიულობას რომ აი რო არიცი შენი მთავარი საფიქრელი და საკეთებელი ღმერთი რო არიცი მოედები და 1000 რაღაცას ეხეთქები და აი დიდი ალბათობით შეიძლება სწორედ აი მიმომწვლიულობის ცოდვამ მიგიყვანოს მე სასოწარკვეთამდეც რომელიც არის მე დამღუპველი ცოდვა ადამიანისთვის ხო თავრობის მოყარებისასა და ცუდად მეტყველებისას ეხლა ეს თავრობის მოყარება რა არის კარიერის ენსტრაფვა ეს თქვა ცოდვა არის შეიძლება დაისვას ესეთი შეკითხვა აი მოდი რაღაცა განვითარებისკენ კარგია შეკითხვა კარგია რომ დამისნახე არ არის ეს ცოდვა თვით განვითარებისკენ მოწოდებული არის ადამიანი და აუცილებლად უნდა წავიდეს და აუცილებლად განვითარდეს მაგრამ და საერთოდ ზოგადად პავლე მოციქული ამბობს რომ თუ ადამიანს ეპისკოპოსობა მოუნდომებიო კაი რამე მოუნდომებიო რა იმიტომ რომ კაი განზრახო ქონია მაგრამ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს შენს мотивაციას. რისთვის გინდა შენ ეს ყველაფერი, ხო? ის რომ შენ მაგალითად გინდა რომ იყო კარგი ქრისტიანი და სანიმუშო ქრისტიანი. ამაში ცუდი და დასაძრახი არაფერი არ არის, მაგრამ შენ თუ ეს ყველაფერი იმისთვის გინდა რომ სხვას თავი გადაამეტო, ეს უკვე ცუდია. ნახე, თავრების მოყარება ზუსტად ეს ცოდვა. თავრების მოყარება ეს არის განვითარების სურვილი, რომელიც შენ შინაგანად აგამაღლებს სხვა ადამიანებზე და შენ წარმოიდგენ რომ ვიღაცაზე უკეთესი აპარტაუნების ნაყოფი. ანუ აპარტაუნება, პატიმოყარება, მთავრობის მოყარება, დიდების მოყარება ეს ერთი რამეა. ანუ ეს არის ცოდვა, რომელიც, სინონიმებია. სიტყვები და ამ შემთხვევაში ეფრემასური ახსენებს როგორც მთავრობის მოყარებას. რა, ანუ შენ უგენდომება რომ იყო მთავარი. ნახე უფალი რას ამბობს, გახსოვთ მისი დარიგება და სიტყვები რა, რომ ვისაც უნდა რომ იყოს პირველი, იყოს ყველას მსახური და ყველას მონა. და თვითონ მოგცა ამის მაგალითი, ხო, რომ ფეხები დაბანა. ჯვარცმის წინადღეს მოციქულებს და ეუბნება კიდევაც და განმარტავს კიდევაც, რომ მე რაც გავაკეთებო, თამდაბლობის ნიმუში მოგეციტო მეო ღმერთმა. და თქვენც ესე უნდა ემსახუროთ ერთმანეთს. ნახე ქრისტიანობის სული არის მსახურების სული. როდესაც შენ მზად ხარ სხვისთვის ემსახურო, შენ სხვისთვის გინდა და გიღირ შენი ცხოვრება. და შენ თუ ამ განზრახვით ახარ, აუცილებლად უპირისპირდები უკვე იმ შენში არსებულ აპარტაუნებას, თავრობის მოყარებას და ამ ყველაფერს. წინააღმდეგ შემთხვევაში აუცილებლად შენს პატიმოყარებას მოემსახურება ის ყოველი შენი სულიერი წარმატება. და ამისაგან რომ თავი დაიზღვიო, უნდა იცოდე რომ ამას ღვთისადიდებლად აკეთებ და ადამიანის სამსახურებლად. ამიტომ ეს ფუნდამენტური ცოდვა, რომელიც არის დამღუპველი ადამიანისთვის, აპარტაუნება ხო, ეს მედიტურობა, სიამაყე, თავრობის მოყარება, დიდების მოყარება, აი ამისაგან დამეფარე უფალო, შემეწიო. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, იქიდან მოდის ის ყველაფერი. ჩვენ ამდენჯერმე ვახსენეთ უკვე ეს, იმიტომ რომ თანმიმდევრულობას შემთხვევით არ ახსენებს ეფრემასური, რომ აი უქმობას
იმ სულიერ უქმობას მოაქვს მე ყველაფერი რა, იმიტომ რომ იმ უქმობის ჟამს იცლის ადამიანი ყველა ცოდვისათვის. ყველა არასწორი რაღაცა ზრახვისათვის, თორე ადამიანი როდესაც სულ შრომაშია და მით უმეტეს თუ კი მორჩილებით შრომაშია, ხო, სულიერად იქნება თუ ფიზიკურად იქნება, იმ დროს ცოდვისათვის ნაკლებად სწალია რა და აი როგორც კი მოდუნდება და მოეშვება, მაშინვე იცლის ყველა ცოდვისათვის. ეს გამოგვიცდია საკუთარ თავზე. ყველას. მე იმედია ყველას გამოგვიცდია. მე კი ნამდვილად და რა ვიცი მე მგონი ყველა ქრისტიანს. და მეოთხე ცოდვა. ცუდად მეტყველებ. რა არის ცუდად მეტყველებ? ლაღბობა, ხო? ანუ რა არის ეს უფალი ნახე რა სამბოს უფალი საოცარ სიტყვას ამბობს, ეს ჩემი საყვარელი სიტყვებია, რომელსაც ხშირად ვიხსენებ ხოლმე. სიტყვათა შენთაგან გამართლდე და სიტყვათა შენთაგან დაისაჯო უფალი ბრძანებს. ჩვენ ძალიან ხშირად, ძალიან დაუდევრად ვეკიდებით ყველა სიტყვას, რომელიც ჩვენი ვაგიდან ამოდის. არადა სიტყვა უაღრესად მნიშვნელოვანია. სიტყვა თავად ღმერთია. იოანე ღვთისმეტყველი პირდაპირ უწოდებს კიდევაც უფალ სიტყვას. პირველიდან იყო სიტყვა ამბობს. სიტყვა იგი იყო ღმრთისათანა და ღმერთი იყო სიტყვა იგი. სიტყვით შეიქმნა მთელი სამყარო. სიტყვა არის მაცხოვრის განკაცებული ძე ღვთისას სახელი, მისი ეპითეტი. სიტყვით შეიძლება ადამიანი მოკლა, სიტყვით შეიძლება მკვდარი ადამიანი გააცოცხლა. გააჩნია შენ სიტყვას რა ძალა აქვს, ხო? ამიტომ ჩვენ ყოველ სიტყვას, რომელიც ჩვენი ვაგიდან ამოდის, უაღრესი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ და უნდა დავფიქრდეთ და მერე უნდა ვშვათ ეს სიტყვა. ნახეთ, სიტყვა იშვება. სიტყვას თავისი სხეული აქვს. ის იბადება და არ კვდება არასოდეს. და ხვდება მერე წინ. ამიტომ ამბობს უფალი, რომ სიტყვათა შენთაგან გამართლდე და სიტყვათა შენთაგან დაისაჯო. მიაქცია ყურადღება ყოველ სიტყვას, რომელიც შენი პირიდან ამოდის. თუ არ გინდა რომ დაისაჯო მერე ღვთის წინაშე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. და რა თქმა უნდა, ეხლა სიტყვა უნდა ამოდიოდეს ადამიანის ვაგიდან ღმერთის ადიდებელი და ადამიანის სულისათვის შესაძენელი. ყველა სხვა სიტყვა, რომელიც შეიძლება ამოვიდეს, არის სწორედ აი ამ ცოდვის გამოძახილი, რომელსაც ევედრება ეფრემ ასური, რომ უქმად მეტყველებისაგან მიხსენიო უფალო. რომ შემეწიეო, რომ ტყუილად, ანუ ცუდად მეტყველება, ცუდად ძველ ქართულად ნიშნავს აი ტყუილად რა. ამაზროთ, ამაოთ. ჭორეობას რასაც ვეძახით დღევანდელ დღეს ესე იგი. კი ბატონო, ხო, ანუ რაც ცილის წამებაში ზოგჯერ გადადის და ბევრს. არსებობს ბევრი გამოთქმა ქართულ სინამდვილეში სიტყვასთან და დუმილთან მიმართებაში და მე ერთ-ერთი ყველამ კარგად ვიცით ხო, რომ სიტყვა ოქროაო და დუმილი, ისაო დუმილი ოქროაო და სიტყვა ვერცხლი. ამიტომ ყურადღებით იყავიო რა და ის სიტყვა შეიძლება ოქრო იყოს თუ კი აი იმ დუმილის ნაყოფია და თუ კი ადამიანის საცხონებლად ამოდის ბაგიდან და იშვება, მაგრამ თხილად იყავიო, ყურადღებით იყავიო, 100 ჯერ გაზომეო და მერე გაჭერიო რა. პირზე მომდგარსა სიტყვასაგანა სულ ყველას თქმა უნდაო. დიახ, 2 წუთი დაგჭა მამასაბა და კიდევ ბევრია სასაუბრო ლოცვის შესახებ, კონკრეტულად ამ ლოცვის შესახებ, თუმცა რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ და აი მაშინ ვეცდები რომ შეიძლება სწრაფად შევაჯამოთ. შემდეგ უკვე რა ხდება? ამის საპირისპიროდ ითხოვს მინდა ეფრემ ასური რომ ხოლო სულის სიმდაბლისა სიწმინდისა სიწმინდით იწყებს სიწმინდისა სიმდაბლისა მუთბინებისა და სიყვარულისა აი ნახეთ დავიცი ხა არ ველოდი ახლა ამას ნამდვილად და დროში შევიზღუდეთ სიწმინდე სიმდაბლე მუთბინება და სიყვარული აი ეს არის სწორედ ის 4 სათნოება რომელიც უპირისპირდება უკვე აი ამ ცოდვებს რომელიც ჩამოთვალა ეფრემ ასურმა და რისგან არიდებაც თხოვა უფალს ხო და შემეწიო რომ აი ეს სათნოებები მოვიპოვო რომ ვიცი რომ სწორედ აი ამ სათნოებით მოგემსგავსებიო შენ უფალო და შევძლებო რომ აი ეს ყველაფერი დავამარცხო რაც აქამდე ვისაუბრეო და შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი აი რაც არის გადამწყვეტი და გადამრჩენელი ადამიანისთვის რასაც ევედრება აი რაც არის სწორედ ლაიტმოტივი ხო აი ჩვენ წინა კვირას ქონდა სწორედ მეზურისა და ფარისევლის კვირა ხო მომანიჭე მე განს და ითვისთა ცოდვათა და რა განკითხვაც მისაჩემის. აი ეს არის გადამრჩენელი ფრაზა, აუცილებელი, აი ეს არის უმოკლესი გზა ცხონებისა, უფალი გეუბნება პირდაპირ, არ განიკითხო და არც განეკითხები რა. გინდა განკითხვა, საკუთარი თავი განიკითხე, საკუთარი ცოდვები განიკითხე და გამოიკვლიე. აი ეს გადაგარჩენ შენ და სხვების მიმართ იყავი შემწყნარებელი, მოწყალე, მოსიყვარულე, თანამგრძნობი, თანამლომობი. დაინახე ცოდვაში ადამიანი თანაუგრძნე მას
გეტკინოს მისი ტკივილი და სთხოვე ღმერთს რომ ღმერთმა გადაარჩინოს ეს ადამიანი სინანული მისცეს და საკუთარი ცოდვები გამოიკვლი და სთხოვე უფალს შემეწია ღმერთო მე შემეწია მე ვარ გადასარჩენი მე გადამარჩინე და ჩემთან ერთად ჩემი ძმებიც გადაარჩინე აი ეს არის არსი ეფრემასურის ლოცვისა ძალიან დიდი ბოდიში რო ვერ ჩავეტი დროში მეტყვი რომ ეს თემაა რომ ბევრი შეიძლება და ვესაუბრა ძალიან ამაზე რა დიდი მადლობა მამასაბა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზის საბჭი გაიწეკვეს.